აუ, რა არის? აუ, ზუკა! ეს ვინა? რა გინდა? ეს კასტელი მაჩუქე რა. შემეშვი. აუ, რა კაცია? მაჩუქე რა, მაგრა დამევასა. შემეშვი ბიჭო ეხლა. მაჩუქე რა. გაჩუქე, კაი. ამ თხოვ დამალევინე რა. ისეთ პახმელიაზე ვარ მაჩუქე, ეხლა ჯობია რომ შემეშვი. მაჩუქე ქვია? რა ითამაშე რა ხო ხედავ გასახია. პივას არ მჩუქნი? ოპა, ეს ვინა? გამარჯობა. გამარჯობა. შენ ის რეპერი ხარ, ხო? კი, იმენა პოპულარული ხდება ნელ-ნელა ძმა. წავიდა. მოკითხვა მამუკას, ვახოს და ელდარის. ელდარის მოკითხვა. აუ, როგორ გაუხარდებათ არ იცი. ჩემი ბიძაშვილები არიან და იმათმა გამომიგზავნეს შენი გარეკი და ვა ვა. სხვათა შორის მე ძალიან მომეწონა. შავი, შავი, შავი არის, არის რაღაცა. ბოდიში. ფეხზე რა მოგინდა? არა, არ ვიცი. გუშინ მიმდენი და აუ, მაჩუქე მოდის. აი. მაჩუქე. არ ვიცი რა, არ რაღა უნდა გაჩუქოს, ძმაო. ეს კასტილი ვიზე, ეგეც არ ვიცი. ან ეგ გარეპილი საიდან მოხვდა? მაჩუქე. ეგეც არ ვიცი და გამარჯობა. ეგ ტელეფონი მაჩუქე რა. აუ, მაჩუქე. შეგვეშვი რა. აუ, ეგ ტელეფონი მაჩუქე რა. მაჩუქე. შეგვეშვი ხა მაჩუქე. ეგ პივა მაინც მაჩუქე. აჰა, აი თუ ეგრე გინდა. ოპა, გოგოსთან აჩუქა. მაგარი ძმა ხარ? ეს ჩვენი უბნელია..